ჩვენი შესავალ ნაწილში გადებული დაჯილდოება. ეს გახლავთ უმნიშვნელოვანესი ჯილდო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უმეტარესის ილია მეორის სახელობის პრემიის ლაურეატობა, რომელსაც წარდგენილი არიან ქალბატონი მონდა, ქალბატონი ნიკა, ბატონი ბახა და ბატონი გიორგი. სამოები ჩაერთვები, იმიტომ რომ აი ადამიანი საქართველოში გახდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესის და უმნეტარესის ილია მეორის სახელობის პრემიის ლაურეატი, ამაზე დიდი ჯილდო ჩემთვის არ არსებობს საქართველოში და მე კიდევ ერთხელ ქალბატონ მარნას სიტყვებს გაემეორებ, გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ და მრავალშამილებ აი ამ პრემიას და გერდა თქვენი ვაწყი და თქვენი სიცოცხლე. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უმდაესის ილია მეორის სახელობის პრემიის ლაურეატი გახდა ბატონი ნიკოლოზ ხერხაძე. გულოცავთ ბატონ ნიკოლოზს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უმდაესის ილია მეორის სახელობის პრემიის ლაურეატი ქალბატონი კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უმდაესის ილია მეორის სახელობის პრემიის ლაურეატი ქალბატონი ეკატერინე ქოქიკიძე. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უმდაესის ილია მეორის სახელობის პრემიის ლაურეატი ბატონი გიორგი ქუმვერდაშვილი. სიმულო შოგერო დევანერ ესასაოს ეს არის არა მარტო თქვენი ჩვენი ესასაოლი საცეკვაო კულტურისა საბავშვო საცეკვაო კულტურისა სრულიად საქართველოს საცეკვაო კულტურის და დევანერ ეს გილოცავთ ყველას ერთგან ყველას სასაზე და კიდევ ერთი დეტალი ჩვენთან ერთად ძანდება აი ამ მიგებულ ქალბატონებთან მიგებულ ადამიანებთან ერთად ბატონებთან ერთად ჩვენთან ერთად ჟანდება დიდი პოეტი, დიდებული ადამიანი, დიდებული მამულიშვილი, საქართველოს სახალხო პოეტი ერეკლე საკიანი და მე მიამაღლება, რომ ეს ჯანიშვილი მის გვერდით ხევად გაუმარჯოს კიდევ ერთხელ ბატონ ერეკლეს. ბატონ ორეკლო, ხვენ კი არა, მე მეამაკე პოეტი, რომ ქართული ცეკვის პატრიარქის გვერდით გავარ მე და გავარა მეკობრების გვერდით, რომელთაც ეს დიდი ჯილდო დაიმსახურებს. ცნობილ ქართველ მსახიობს სპარტაკ ბაგრაშვილს კითხეს, რას აკეთებო იგივეს ქართულ სულს ბეკარას უხდიო. დღეს საქართველოში მეარმე გუნდება არც ერთი ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც ქართულ სულს ბეკარას უხდიდნენ ისე, როგორც ამას ჩვენი ქორეოგრაფები აქებდნენ. მადლობა ძვირფასო მშობლებო, ძვირფასო ბავშვებო, ძვირფასო პედაგოგებო, თქვენ ვინ შექმნით ეს ქართული ცეკვის განუმეორებელი სკოლა და მარადისობაში განიცვლებ იმ დიდო ქართველებო, რომელთაც აშენეთ ეს საოცრება. მე ის
ისევ გამიმეორებთ თქმულს. არც ეგვიპტის პირამიდებზე, არც როდოსის კოლოსზე, არც კარის მავზოლეუმზე. ნაკლები საოცრება არ არის ქართული ცეკვა. ქვეყნაში ნახავთ რუსთელ შაირისა და ჰომეროსის ჰექსამეტრის რიტმებს. ქართული ცეკვა არის უფრო ვრცელი, უფრო დაკლაკნილი, ვიდრე შინური კედელი. Да. Ситуа адамიცებდა რა თქმა უნდა, მაგრამ ვისარგებლო შემთხვევით, რომ აი ხევანდელი დღესასწაულის უშინდელი იმისტერი იქეთ წერის წერის და მომავლის კიდე და ხევანდელი როგორც მოგახსენე დღესასწაულის სულიშამდელი ორგანიზატორი, დავზომარე დირექტორი ქორეოგრაფიული ცენტრის არის საქართველოს ქორეოგრაფიული ცენტრისა ახლა ბატონი სასან ჯავანაძე და მას დღეს შეუსრულდა 94 წელი. ის არის ჯუბილარი და მეური იყო და თქვენ შემდეგ ძალიან რთული ადამიანმა წარმატება არის, ისე წარმატებას გემიდა. მაგრამ განსაკუთრებულ მადლობა, განსაკუთრებული ჯილდო დღეს ყოვლის ჯგუფებისა ისთვისაც დღეს ჩვენ შევიკრიბეთ. კიდევ ერთხელ ბატონო გიორგი, უღრმესი მადლობა და კიდე მე არ მგონი ამაზე დიდი ჯილდო როგორც ბატონ ბარეზომ ძალიან რამე არსებობდა, მე ვერ წარმომიქმნებია. ასევე ალბათონო ნონდა, ბატონო კახა, მრავალჯამია თქვენ ვისურვებდი, რომ ყველა ხელოვანის, ყველა ქართველის ოცნებაა ის, რომ აღნიშნულ ჯილდოს აეუფლოს. მრავალჯამია მათ აღზისკენ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მომწონებისთვის და გინოცავთ ამ ჯილდოს. მადლობა თქვენ, თქვენ ხართ წარმატებულები, თქვენ ქმნით ეპოქას ქართულ რეალობაში და საცეკვაო კულტურაში. თქვენი რეალების და რეგალიების ჩამოთვლას მე ახლა არ დავიწყებ, იმიტომ რომ ძალიან შორს გამიგზელდება სიტყვა. დამსახურებული ქორეოგრაფები, პედაგოგები, მრავალი ჯილდოს მფლობელები ასე ვიტყოდი და არაერთ წლის ფესტივალ კონკურსების ლაურეატები. გილოცავთ ერთხელ და კიდევ მრავალჯერ ამ საპატიო ჯილდოს წარმატებები ჰქონდეთ შემოგადგენილ ცხოვრებაში. იხარეთ და უღრმესი მადლობა.
Çarpılı koreografi ise onun bir centresi. Şevok medeniz sakinliği başı
ამიტომ ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციისა და ჩრდილოეთ საპატიო საბჭოს გადაწყვეტილებით ანსამბლი და ქალბატონი ასმათი არჩეულ იქნენ ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრის საპატიო წოდებად. საერთაშორისო საბავშვო და ახალგაზრდულ ფოლკლორულ ფესტივალში მომავალი ჩვენია მონაწილეობისა და მაღალი საშემსრულებლო ოსტატობისათვის ჯილდოვდება ასამბლი ოპისი, ქორეოგრაფები ელისო და სასა ლუსმანაშვილი. ასევე ქორეოგრაფიულ ანსამბლ ოპის გადაეცემა საგზური თურქეთის რესპუბლიკის ქალაქ იელოვაში მაღალი ლუსმის სახელით. უწმინდესისა და უმდედარესის ილია მეორის პრემიის ლაურეატობა. ლაურეატის დიპლომით ფოლკლორულ ფესტივალი მომავალი ჩვენია ჯილდოვდება ქორეოგრაფიული ანსამბლი ერისეული, ქორეოგრაფები ივანე თორიაშვილი და ეკატერინე ირემაშვილი. ასევე ეროვნული ცენტრის გადაწყვეტილებით საპატიო წოდებად არჩეული იქნა ორი ქორეოგრაფი, ივანე თორიაშვილი და ეკატერინე ირემაშვილი. ასევე საგზური თურქეთის რესპუბლიკაში წარმატებები და გილოცადინასა. ლაურეატის დიპლომით ჯილდოვდება ასამბლი ვარზია, ქორეოგრაფი თამარ ცინაძე. თამარ ცინაძეს ასევე გადაეცემა წარმატებული ახალგაზრდა ხელოვანის საპატიო წოდება და საგასტროლო საგზური თურქეთის რესპუბლიკის ხელოვანი. მომავალი ჩვენია ქორეოგრაფი ასამბლი კრუპნერ და ოზმის ქორეოგრაფი სუსანა ბაბაიანი. ასევე საგასტროლო საგზური სუსანა ბულგარეთის რესპუბლიკის ქალაქ ნესეში. გილოცავთ წინასწარ. ასევე არჩეულია ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრის საპატიო წევრად. გილოცავთ ბატონო ვანო. ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრი რეკომენდაციას უწევს ბავშვთა ქორეოგრაფულ ანსამბლს ტაოს, ხელმძღვანელი ბატონი ვანო ბალახაშვილი, ბულგარეთის საგულოდო ქალაქ ნესებში ფოლკლორის საერთაშორისო საბავშვო და ახალგაზრდულ ფესტივალ კონკურსში მონაწილეობის მისაღება 2024 წლის ივლისი-აგვისტოს დღეებში. ბატონი ზაზა ჟავანაძე, პატივისცემით.
Sanoki Valeri Musevi, koreografimi Georgi Musevi da Anna Gurgenice. Thank you.
ჩვენ ფესტივალში მონაწილეობისათვის საპატიოტი გუნდი გადაეცემა ჩვენ სტუმრებს სომხეთიდან. ან სტუმრია ქორეოგრაფიული სტუმრია ამი და მის ხელმძღვანელს. Koreografi, uokravi, morgerani, folkloristi da se šente. Eru noci.
ცენტრის ადმინისტრაციისა და მშენებლობა საპატიო საბჭოს გადაწყვეტილებით ეროვნული ცენტრის საპატიო წევრებად დასახელდნენ და აირჩნენ ის ხელოვანები, რომლებიც მართლა ერთგულად უხდიდნენ ხაში ეროვნული ცენტრის საქმიანობას და ერთ-ერთი მათგანი გახლავთ გიორგი ზარიძე.
გამარჯვებულობა ბატონო გახარჯავ Volga, çema savarlo, balakın savuğunu sosyal savuğun da avucunuyla. Eronun içindeki savarı yutuyorlar. Londra ve Bulgaristan bunu kamerden kazas. Bravo lida, bravo lida, armanı bat kuyu. Asere, Arminda gamamçes, Java Matiasuri ansabli, Artveloda badon Java. Eronun içindeki rekomendasyon. Emilia, Kelonelis, Amagdalis, Sabatio, Cipos. Thank you.